თეთრი ხალათი, ნემსები, მაგრამ ყველაფერი ისე მტკივა გონებას კვლავ კარგავ. ნეტა როგორ არის ბათურა ხომ არაფერი იდგინა? ცოტა რომ დაგეგვიანებინათ, ალბათ ვერ გადარჩებოდა. როგორ ჩაიარა ოპერაციამ? როგორ არის ძაღლი? ჩვენ რაც შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ უკანა ფეხი ბორბალმა ძალიან დაუზიანა. გზაზე დაეჯახნენ და მიატოვეს საწყალი. უბრალო, სოფლის ძაღლია. საჭმელს ვაჭმევდით და ვუვლიდით შეძლების დაგვარად. სამწუხაროდ ფეხის მოკვეთა დასჭირდა. შეგიძლიათ წაიყვანოთ ძაღლი და რამდენიმე დღეში შემოწმებაზე მოიყვანოთ ისევ. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.